ორი დღის წინ ტყვარჩელის 26 ნომერში ხმაური შეინიშნებოდა. Ადგილობრივი ბინის მაცხოვრებლები ხელისუფლებისგან დაზიანებული კანალიზაციის მილების შეკეთებას და სარდაფში დაგროვილი წყლის ამოტუმვას ითხოვდნენ. Ისინი ხელისუფლებას უყურადღებობასა და გულგრილობაში ცადანაშაულებდნენ. Როგორც ისინი აცხადებდნენ, სარდაფში დაგროვილი წყლის პრობლემა მათ დიდი ხანია აწუხებთ. Წლების მანძილზე ხდებოდა მისი ამოტუმვა, მაგრამ კარგა ხანია ეს აღარ გაკეთებულა. Ამჯერად მას ისიც დაემატა, რომ კანალიზაციის მილი გაიჭედა და ფეკალური მასები პირველ სართულზე ერთ-ერთი ოჯახის საცხოვრებელ ბინაში ამოვიდა. Სულს თქვენც კი გძნობთ, ახლა აქ რა მდგომარეობაა, პატარა ხამზე რომ გამოანათებს კიდე. საშინელება არის წყალი ამოსატუმბი, ეს მილები გასაკეთებელი და რა ვიცი. Გვერდში დგომა გვინდა, როგორც ჩვენ უდგივართ მაგთავრობას გვერდში, ისე უნდა დაგვიდგენ ჩვენც გვერდში. ასე იყო, ეს მოდიოდა ასეთნაირად. არ ვიცი, ახლა ვალეტის კანალიზაციის ტრუბა, თუჯის ტრუბებია. ხო და რომ აგეიჭედა, აღარ გავიდა, ამოუვიდა პირველ სართულს. ჩატეხა მერე იმანის და ჩამოდის პადვალში ყველაფერი. რა ექნა ახლა ამდენი მთელი ხუთი ოჯახი ცხოვრობს, ბევრი არ ცხოვრობს, ხუთი ოჯახი ცხოვრობს წელწყრიანში, მაგრამ მაინც საკმარისია, რომ წმინდოს სხვისი ოხრობა სახლში. ჩვენი მოთხოვნა დაგვიდგენ გვერდში, ამოგვატუმბიონ ეს წყალი და გაგვაკეთებიონ ეს 200 ლარზია ლაპარაკი. არა გვაქვს ჩვენ 8 12 ოჯახი ვცხოვრობთ სულ, ამ 12 და 8 პენსიონერია. ხომ უნდა წამალი უნდა 150 ლარა წამალი იყიდოს, დენის გადასახადი გადიხადოს, საჭმელი ჭამოს თუ რაკნას. ვითარებაში გასარკვევა და შექმნილი მდგომარეობის მოსაწესრიგებლად ტყვარჩელის ქუჩაზე ქალაქის ადგილობრივი ხელმძღვანელობა მივიდა. როგორც მათი განაცხადეს, პრობლემის მოგვარება უკვე დაწყებულია და ტუმბოდ შეძენილია, მაგრამ ვინაიდან მდინარის ნიშნული ბინის ნიშნულზე მაღალია და ბინები თავის დროზე ექსპლუატაციაში დარღვევითა და მცდარი პროექტით შევიდა, მათი თქმით ერთჯერადი ამოტუმბვით მდგომარეობა სრულად ვერ მოწესრიგდება და რამდენიმე თვეში კვლავ იგივე რეალობაში იქნება. ამიტომ პრობლემა საფუძვლიანად უნდა აღმოიფხვრას. ის კი დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ამასთან დაკავშირებით სამუშაოები და მოლაპარაკებები ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან უკვე დაწყებულია. გვაქვს ჩვენ რაღაცა მონახაზები ამასთან დაკავშირებით, დავიწყებთ ჩვენ ამ წყლის ამოტუმვას და ჩვენ აქედან წყალს გავიყვანთ. ოღონდ ეს იქნება თავისთავად საძია დროებითი საშველი. ეს არის წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემა. ჩვენ გვაქვს ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან საუბარი, რომ გაკეთეს დიდი პროექტი მდინარე ტყიბულის წყალსატევისა, წყლის ჩებირის და მოაჯირის გაკეთების და გაწმენდის სადმის არხის და იქ არის სანიაღური არხები, იქ არის ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა, რომლის მოწესრიგებას შეიძლება და რომელიც უნდა მოწესრიგდეს, მაგრამ ეს არის დიდ თანხებთან დაკავშირებული. თუ მარტო იმით შემოვიფერხლებით, რომ ამოტუმბოთ წყალი და შემდეგ ისე ჩადგეს წყალი კიდე, მარტო ამით დავიწყებთ ჩვენ წყლის ამოტუმბვით, ამით პრობლემა არ მოგვარდება. ის მიზეზები უნდა ველზებოთ და ის მიზეზები უნდა მოგვარდება. აი ამაზე მუშაობ ჩვენ ამ წელს ძალიან ინტენსიურად. ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუშაობს ძალიან ინტენსიურად, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს. ადრე თავისი ტუმბოც ეყენა, მაგრამ სამწუხაროდ ეს ტუმბო რო გადიდან ეს მეორე ადგილზე დაიწვა და მე უყურადღებობის გამო თუ არა მოსახლეობის საკუთრებაში იყო ეს ტუმბო განოცემული მუნიციპალიტეტი და ამიტომ ეს პრობლემად გასყალი გროვდება შეგნი ამის შესახებ გვასრულებს იყო ბატონი მალხაზი ამოსული ამ ნიგის მსხოვრები რომელიც პირველ სართულზეა შევთანხმდი ჩვენ და ვიყიდეთ ტუმბო უკვე ერთი 10 დღეა ტუმბო ناقიდია ის ტუმბო დგას გამსახურდია ქუჩაზე და ახლას მუშაობს ამათ შესაძლებლობა აქვს წამოვიდნენ წამოიღონ ის ტუმბო დააყენონ და ამოტუმბო აი ამის შემდგომ შეიძლება შიდა სამუშაოები ჩატარდეს. ეს არის ერთი 10-15 წლის პრობლემა. ყოველთვის მოდია რაღაცა კეთდება, მაგრამ ბოლომდე არ მიდის საქმე. ბოლომდე არ მიდის. ის რას ვთქვით, რომ ეს კომუნიკაცია უნდა ჩამევიდეს ძირს, უნდა გეიწმინდოს და გაკეთდეს. ხელახლა რაცა სტანდარტებში. დევისვენებ ჩვენზე ეს. ეს არ თავი. ჩვენ ჩვენი ძალებით ვერ აკეთებთ. ამ ხელა კორპუსია 60-ბინიანი კორპუსია, ცხოვრობთ 10-ში მინდა. ნახევარზე მეტი პენსიონერი და ყველა გაჭირებული ხნა ურთიერთდახმარება იყო ამაზე ლაპარაკი, ასული ვიყავი, მივიღე გემრიელად პასუხი. კარგად მივიღე პასუხი, რაც გამოწვეტი იყო, მაგრამ უბრალოდ ახლა მოხდა რა, დროის ფაქტორში. ვერ გავძელით ამ სნუში და ერთმანეთის შეძახელი თვითონ აჟიოტაჟივით მოვაწყვეთ. ახლა ახლა თუ არა გადაუწყვეტელი, არაფერი არ ყოფილა. ვიყავით ამ ფაქტორთან დალაპარაკებული და იყო დროის ფაქტორი უბრალოდ, მაგრამ დრო ვერ მევითმინდა ჩვენ კიდო და ამიტომ მოხდა ეს. რაც შეეხება კანალიზაციის მილების მოწესრიგებას, ამ პრობლემას მუნიციპალიტეტი, კერძოდ კი რწმუნებული სამსახური, ბინის ამხანაგობასთან ერთად მოაგვარებს.